საქართველოს პროკურატურამ 250 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინის უკანონო შეძენის შენახვის და საქართველოში უკანონოდ შემოტანის ფაქტზე ორ პირს ბრალდება წარუდგინა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ერთ-ერთმა ბრალდებულმა საზღვარგარეთ უკანონოდ შეიძინა და შეინახა 250 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, რომელიც ტვირთში სველი ხელსახოცების შეფუთვების შიგთავში მოათავსა და წითელი ხიდის სასაზღვრო გამშვები პუნქტის გავლით საქართველოში უკანონოდ შემოიტანა. რის შემდეგაც აღნიშნული ტვირთი ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ახალსოფელში საწყობში შეინახა. მოგვიანებით კი ნარკოტიკული ნივთიერებების ნაწილი მეორე ბრალდებულს გადასცა, ხოლო ნაწილი, რომელიც შენიღბულად იყო ტვირთში შენახული, პოლონეთის სახელმწიფოში ტრანზიტით საერთაშორისო გადაზიდვის მიზნით კერძო პირის სატვირთო ავტომანქანის მისაბმელში დატვირთა და საბაჟო გამშვები პუნქტი ბათუმის პორტში გადაიყვანა. 2025 წლის 21 ოქტომბერს სამართალდამცველების მიერ ჩატარებული სატვირთო ავტომანქანის ჩხრეკის შედეგად ამოღებული იქნა 250 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი. დაკავებულებს ბრალდება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო გადაზიდვის, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო გადაცემის, საქართველოში უკანონოდ შემოტანის და ტრანზიტით საერთაშორისო გადაზიდვის ფაქტზე წარედგინათ, რაც სასჯელის სახით და ზომად 20 წლამდიან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურამ ბრალდებულებისათვის აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების შუამდგომლობით სასამართლოს უკვე მიმართა.